მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, აი ასეთ ცოტა უჩვეულ ფორმატში. Და თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე, გაიშლება ოქროს ტარო ასეთ თემაზე. რა მიმართულებით შეიცვლება თქვენი სიტუაცია? თქვენ საკეთილდღეოდ თუ პირიქით? რას გაფრთხილებთ ტარო? შემდეგი შეკითხვა იქნება: პერსონაჟები ვინც ხელს გიშლიან რომ იყოთ ბედნიერი? პერსონაჟები ვინც ხელს გიწყობენ რომ იყოთ ბედნიერი? და საერთოდ ზოგადად ბედნიერებაზე ვისაუბრებთ, რა უდგას ბედნიერებას წინ? ნახოთ, ხო? ნახოთ. მოახდინეთ კონცენტრირება ამ დასტისკენ, ჩაიფიქრეთ თქვენ რაც გინდათ გულით. ჩაიფიქრეთ. პირველი შეკითხვა: რა მიმართულებით შეიცვლება თქვენი სიტუაცია? რა მიმართულებით შეიცვლება თქვენი სიტუაცია? აი აქეთან. რა მიმართულებით შეიცვლება თქვენი სიტუაცია? სიტუაცია არის აი ასეთი: ძალიან დიდი ენერგია აქ, სტიმული, იმედი, დიდი აქტივობა ჩანს, მიზანდასახულობა ჩანს, ინტერესი ჩანს და სხვათაშორის ინტუიციაც განვითარებული, იცით რაც გინდათ და თქვენი თამამი ნაბიჯები. ესე იგი, პირველი, რა მიმართულებით შეიძლება თქვენი სიტუაცია? აი ასეთნაირად შეიძლება, ი ძალიან კარგად რაღაცა მუხტი გაქვთ, შეიძლება ითქვას რომ აი სიტუაცია თვითონ მოგიყვანთ მოძრაობაში, რაღაცას ელოდეთ ახლო მომავლიდან, ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია, რომელიც მოგიყვანთ მოძრაობაში, აქტივობაში, ეს იქნება ინტერესი, სიცოცხლის, ცხოვრების, რაღაცა სიახლეების, რაღაცის კეთების, კრეატიულობის, ფინანსური მიმართულებით ეს არის რაღაცა წარმატება, ხოლო პირად ურთიერთობებში ეს არის პარტნიორის სურვილი თქვენს მიმართ და მისი დაინტერესება და მისი გრძნობები თქვენს მიმართ. და ზოგადად საერთოდ მუხტი აი ამ არკანის მიხედვით არის ძალიან ისეთი მართლა ცეცხლოვანი, ინტერესიანი და აი როგორ გითხრათ, ძალიან ისეთი სწრაფი. სწრაფად განვითარდება რაღაც მოვლენები. და რას გაფრთხილებთ ტარო? ამასთან დაკავშირებით ნახოთ. ო, რას გაფრთხილებთ ნახეთ? ნუ დაიბნევით. ნუ დაიბნევით აი ამ მოსაოდნელი ძალიან ისეთი წარმატებული არკანით, ნუ დაგეხვევათ თავბრუდა, ნუ დაკარგავთ წონასწორობას, გაწონასწორდით, იმიტომ რომ თქვენ შანსი გაქვთ და პერსპექტივა რომ გახვიდეთ წარმატებულ გზაზე. გესმით? აი რაღაც აი ამ საზღურებს იქით თქვენთვის არის წარმატება, ხოლო აქეთკენ ნუ ჩარ, ნუ მე გირჩევთ რომ თქვენ არ ჩარჩეთ აი ამ საზღურებს აქეთ, იმიტომ რომ აქეთ არაფერი არ არის, აქეთ არის სტაგნაცია, აქეთკენ არის წარუმატებლობა, აქეთკენ არის უსიყვარულობა და დაბნეულობა, ხოლო იქითკენ არის წარმატება, სიყვარული, ბედნიერება და თქვენ უნდა შეძლოთ ეს რომ გადალახოთ აი ეს საზღურები აი სწორედ აი ამ აქტივობით. შემდეგი ნახოთ, შემდეგი შეკითხვა არის ასეთი: პერსონაჟები ვინც ხელს გიშლიან რომ იყოთ ბედნიერი? პერსონაჟები ვინც ხელს გიშლიან რომ იყოთ ბედნიერი? მოვიღოთ 1 2 ან 3 იყოს. პირველი, მეორე, მესამე. აქ ჩანს პიროვნება მამაკაცის სახით, რომელიც არ შეუმდგარი, იცით? მან ის არ არის ჯერ ჩამოყალიბებული თავის გრძნობებში, სრულიად არასერიოზულად უდგება საკითხებს, როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე პირად საკითხებსაც. მისთვის აი დღევანდელი დღე არსებობს ხოლოდ და მომავალში არ იყურება ეს ადამიანი. არის რო იყვენ მოზარდი, შეიძლება იყოს 40 წლის, მაგრამ მაინც შეუმდგარი იყოს ადამიანი. ეს პერსონაჟი არის შეუმდგარი მამაკაცის ტიპი. ასეთი თქვენ ცხოვრებაში არის ესეთი ადამიანი, რომელიც უბრალოდ ხელს გიშლიან რომ იყოთ ბედნიერი.
მეორე პიროვნება, მეორე პიროვნება, რომელიც შეიძლება იგივე იყოს, მაგრამ არა მგონია ეს უფრო ამან უფრო იცის თავისი საქმე, აწובה თავის საქმეს, თავის მიზანს, ну რაღაცა დაჟინებით თქვენ ცხოვრებაში და ძალიან ისეთნაირად ერევა თქვენ სპირად საკითხებში. აი, უნდა ისე იყოს, როგორც უნდა. თუ თქვათ ფინანსური თვალსაზრისით განвихილავთ ამ სიტუაციაში, მაშინ ეს იქნება ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ თავისი ინტერესი გაიტანოს აი ამ ფინანსურ სფეროში, რომელიც არსებობს თქვენ ცხოვრებაში, თავისი ინტერესით. და თქვენს ცოტა არ იყოს გახვევთ თავის ინტერესებს და აი ნახეთ, შეგიქმნით ასეთ სიტუაციას. ეს ადამიანი ესეც და ესეც, შეგიქმნით ასეთ სიტუაციას. ემოციური გარღვევა, ტიპიური ემოციური გარღვევა, ნერვებზე მოქმედებენ ეს ადამიანები და ხელს გიშლიან წარმატებაში. შემდეგ აღარავჩი ხოლმე აქვე აღურებ ამ დასტას. ასეთნაირად ძალიან სრიალებს ეს არგანები. შეიძლება გადამისრიალდეს, ძირს გადაიყვნეს. ამიტომ აქვე ესე ლოკალურად აღურებ. აი ესე. შემდეგი შეკითხვა. პერსონაჟები, ვინც ხელს გიწყობენ, რომ იყოთ ბედნიერი. აბა, საინტერესოა, ვინ არიან ესენი პერსონაჟები, ვინც ხელს გიწყობენ, რომ იყოთ ბედნიერი. 1 2 3 3 პირველი პერსონაჟი, ქალბატონი. ქალბატონი, ფინანსურად ძლიერი ქალბატონი, თუმცა თავისი პირადი ცხოვრება მას არა აქვს, უკმაყოფილოა თავისი პირადი ცხოვრებით. ეს არის უფრო ბიზნეს ვუმენი, საქმიანი ქალბატონი, კომპეტენტური პიროვნება, ენერგეტიკული ენერგიაც აქვს მას რაღაცნაირად, აი ენერგია, ხალისი, რწმენა, მაგრამ ეს ენერგია, ხალისი, რწმენა მას აი ფინანსების მიმართულებით მიყავს, გესმით, აი ეს ინტერესი ფინანსური მას ნაკლებად აინტერესებს, თუმცა გუნდაკმულია, რა თქმა უნდა, თავისი პირადი ცხოვრების. მის ცხოვრებაში არის ფინანსური სიუხვე, მატერიალური სიუხვე. აბა ვნახოთ, ეს ადამიანი თქვენი კეთილდღეობისთვის არის თქვენ ცხოვრებაში. მეორე, აქაც ამოვიდა რაღაც ემოციური გარღვევა და აბა მესამესთან დაკავშირებით ვნახოთ. ხო, ემოციური გარღვევა. აქ ჩანს, ესე იგი, მართალია ეს ადამიანი თქვენ გვერდში გიდგათ და აქეთაც ფინანსური კეთილდღეობა, მაგრამ რაღაცა მაინც არის. ეტყობა, აქ არ არის გაწონასწორებულობა, ოქროს შუალედის დაკავება თქვენ გიჭირთ და აი სწორედ ეს უშლის ხელს სრულ გამარჯვებას. გესმით, რომ თქვენ იგრძნოთ აი რაღაცა წარმატების გემო, რომ იგრძნოთ აი ამ ფინანსური მიმართულებით და თუნდაც აი ეს ქალბატონი რომ გიდგათ გვერდით, თითქოს აი ეს გაფერხებთ რაღაც თქვენშია, თითქოს აი ეს რაღაცა მიზეზი, რომ თითქოს მთლიანად ვერცხებულობთ ამას, აი ამ მადლს თუ ამ დახმარებას, რაღაცა ეწინააღმდეგება, მოკლედ ეს არის ემოციური გარღვევა, რომელიც არის უფრო ემოციური პრობლემა, აზრობრივი პრობლემა, რომელიც არის თქვენში და აი ეს უშლის ხელს კიდევ ბოლომდე, რომ თქვენ მიიღოთ აი ამ ადამიანის დახმარება, რაღაცომღაც ეწინააღმდეგებით, თითქოს ეწინააღმდეგებით, რაღაც წინააღმდეგობრიობაში მოდის თქვენი აზრები, თუმცა ამ ადამიანს მართლაც გულწრფელად უნდა თქვენი დახმარება. შემდეგ თქვენი მუხტი და ბრძოლის უნარი, რომ იყოთ ბედნიერი. თქვენი მუხტი და ბრძოლის უნარი, რომ ბრძოლის უნარიანობა, რომ იყოთ ბედნიერი. აბა ვნახოთ, თქვენი მუხტი, ამოიღოთ საიდანღაც შუიდან ესე თქვენი მუხტი. აი აქ ჩანს ესეთი რაღაცა. აღწევთ თქვენ შანაფიქს, მაგრამ არა იმ პერიოდში, როცა თქვენ გაქვთ დასახული. ამისათვის საჭიროა კიდევ რაღაცა უფრო მეტი გაცოცხლება, მეტი რეაბილიტაცია თითქოს. და იქ დასაწყისშიც ამოვიდა ხედარი, ცეცხლოვანი ხედარი, მაგრამ იქაც იყო მგონი რაღაც ისეთი დამაბრკოლებელი. აი აქ შეიძლება ჯანმრთელობის პრობლემა, შეიძლება ემოციური პრობლემა, გრძნობების, მოკლედ სიტუაცია, რომელიც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული, რომელიც მოდის თქვენგან,
აფერხებს თქვენი მიდგომები, თქვენი დაბალი მუხტი. ორ შემთხვევაში ამ ეტაპზე ესე ჩანს. შედეგს მიიღებთ არა იმ პერიოდში, რომელიც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, არამედ ცოტა რაღაც ხანგრძლივ პერიოდში. ორ შემთხვევაში მიიღებთ ამ შედეგს, დადგება ეს პერიოდი. აი ვარსკვლავი ჩანს, აქ გამონათება ჩანს და შვიდი ენერგეტიკული არხი. მეტნაკლებად განვითარებული. და შემდეგ რა უდგას ბედნიერებას წინ? ნახოთ. რა უდგას ბედნიერებას წინ? რა უდგას ბედნიერებას წინ? ნახოთ. რა უდგას ბედნიერებას წინ? ბედნიერებას წინ უდგას, ნახეთ, რაღაც თქვენი არაგონივრული ნაბიჯები, იცით? კარგი იქნება თუ თქვენს ახლობლებს, გონიერ ახლობლებს დაუგდებთ ყურს, რომლებიც არიან თქვენი გულში მატკივარნი. მათ გარეშე თქვენი ნაბიჯები რაღაც არ მომწონს აქ ტაროს მიხედვით. თქვენ ხართ ძალიან გულუფრყვილო, ძალიან მიმდობი. სამყაროს უყვარს თქვენნაირი პიროვნება, კი ბატონო, როგორ არა გფარველობთ. მაგრამ თქვენ გაგიჭირდებათ აი ასე ცხოვრება, თუ თქვენ არ დაეკითხებით სხვას და თუ თქვენ არ დაუგდებთ სხვას ყურს. რამდენადაც თქვენ ჩანხართ საკმაოდ გამოუცდელი ადამიანი, მიამიტი და სუფთა გულის ადამიანი. და ვნახოთ აბა აქვე ვნახოთ ბედნიერების 100%-იანი პერსპექტივა. რამდენად არის ბედნიერების 100%-იანი პერსპექტივა? მოდით ცალკე შევეკითხოთ, იმიტომ რომ ცოტა შეუსაბამო არკანი ამოვიდა უფრო პირადი საკითხების შეუმდგარი პიროვნება, რომელზედაც ვსაუბრობდით. ბედნიერების 100%-იანი გარანტია, ვნახოთ. რამდენად როგორ ხედავს ტარო ბედნიერების 100%-იან გარანტიას? ბედნიერების 100%-იან გარანტიას როგორ ხედავს? ნახოთ აბა. თქვენს წინ იშლება ეს ტარო, ისე რომ ვერაფერს ვერ გავაყალბებ, იმიტომ რომ თქვენს წინ მოხდება, აი თქვენს თვალწინ მოხდება არკანების ამოღება. ბედნიერების 100%-იანი პერსპექტივა, ანუ მომავლიდან. ნახოთ აბა. თქვენთვის ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს, როგორც იცით. ვინც ახლა აირჩია ეს ვიდეო, აი ამ დასათაურებით, რა უდგას ბედნიერებას წინ და ბედნიერების 100%-იანი ასრულების პერსპექტივა, დიდი ალბათობით მათვის იქნება ეს ინფორმაცია და მე ცოტა არ იყოს დავიძაბე ახლა, იმიტომ რომ გარკვეულწილად, როგორც ვიცით, ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს და ყველანი თქვენ ახლა ელოდებით იმ ერთადერთ არკანს, რომელიც მეტნაკლებად პასუხისმგებელია თქვენს მომავალ ბედნიერებაზე, თქვენს ბედნიერების 100%-იან ასრულებაზე. ნახეთ, ბედნიერება პირად ურთიერთობაში, უფრო მეტად ბედნიერება პირად ურთიერთობაში, ნუ ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ჩანს პიროვნება, რომელიც მთელი სულით და გულით არის თქვენს მიმართ, სულს და გულს გიძღვნით, ასე ვთქვათ, მოდის საჩუქრით, მოდის კარგი წინადადებით, მოდის გრძნობებით. ეს ადამიანი კარგი განწყობით მოდის, კი ბატონო, მაგრამ რამდენად არის მისი გრძნობები ხანგრძლივი, ეს ცოტა საეჭვოა. აი თქვენთვის ახლა რამდენად ბედნიერია ეს ინფორმაცია, მე უფრო მეტი მინდოდა მაგალითად. აბა ვნახოთ, კიდევ დამატებით შეკითხვას დავსვავ, კიდევ დამატებით. მინდა უფრო მეტი ბედნიერება თქვენთვის და ამოვიღებ, მოდით, სამ არკანს, რომ უფრო მეტი ინფორმაცია, უფრო მეტყველი იყოს ეს სამი არკანი, მეტი ინფორმაცია მოგვცეს. ასე იგი, მოსაოდნელი ბედნიერების 100%-იანი ასრულების პერსპექტივა. ერთი, ორი, სამი. ნახოთ ახლა. ერთი, ორი, სამი. ფორტუნა თქვენს მხარეს არის. უეჭველი გამარჯვება.
თქვენ პედესტალზე ხართ რაღაც ესეთნაირად თქოს შემაღლებულზე, წარმატების სიმაღლეებს აღწევთ, აგრეთვე რაღაც მაგიური შესაძლებლობებით თქოს გეძლევათ, ინტუიციური შეგრძნებებით, მესამე თვალი, შორს ხედვა და ბედის ბორბალი თქვენთვის, რომელიც თქვენ საკეთილდღეოდ ბრუნავს. Да, აქ ჩანს კვერთხების მეფე, ჩანს დიდი ენერგეტიკა, დიდი ენერგიები და აგრეთვე მატერიალური კეთილდღეობა. ჩანს გამარჯვებაც, ეს ერთგვარი ემოციური გარღვევა, მაგრამ სასიხარულო წარმატების, აი დიდი წარმატების შედეგად, რაც შეიძლება ადამიანს აი ისეთნაირად გაუჩნდეს, შეგრძნება, ბედნიერების შეგრძნება, აი ისეთი გრძნობა. ამიტომ აქაც მოგიწოდებთ, რომ იყოთ გაწონასწორებული და მიიღოთ ეს ღვთისმადლი, როგორც საჩუქარი და არ დაგაიწყდეს ქველმოქმედებაც. მიღებული წარმატებიდან გაეცით ერთი მეათედი, რომ და წარმოთქვით ეს სიტყვები: სამყარო შენი ვალი გადახდილი მაქვს. აი ასეთნაირად. ქველმოქმედება შეგიძლიათ ეკლესია ტაძარში მიიტანოთ, ან მიუსაფარ ადამიანებს დაეხმაროთ, ან ცხოველებს დაეხმაროთ, უყიდოთ საკვები და დააპოროთ ქუჩის ცხოველები. აი ესეთნაირად შეგიძლიათ ქველმოქმედება, ნუ მრავალნაირად შეგიძლიათ თქვენ გამოხატოთ და არ დაგავწყოთ ამ სიტყვების წარმოთქმა: სამყარო შენი ვალი გადახდილი მაქვს. და მადლობა წარმოთქვით სამყაროს მიმართ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. თქვენთვის გაიშალა ტარო, ოქროსფერი ტარო, იგივე ოქროს ტარო. ასეთ თემაზე: რა უდგას ბედნიერებას წინ, ბედნიერების 100%-იანი ასრულების პერსპექტივა თქვენთვის, რა მოდის მომავლიდან, ხო? გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც მადლობა აი ამ ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, ტაროსა და თქვენ შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. რაც შეეხება მათთვის, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ შემდეგ ნომერზე: 599-577-343. ვიმეორებ: 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენივე ჩართულობით, თქვენივე შეკითხვებზე, თქვენივე შემოთავაზებულ დასახელებულ თემაზე. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და გისურვებთ აი ამ ინფორმაციის ასრულებას და ამ ბედნიერების, რაც შეიძლება მალე დადგომას თქვენს ცხოვრებაში. მომავალ შეხვედრამდე.